უნდა გაცხადოს რას ნიშნავს მექსთამე პოლიციელი. ბოლო 30 წელს საქართველოში იყო ერთი და იგივე მართველი ელიტა, საბჭოთა მართველი ელიტა და აი ეს საბჭოთა ელიტა თქვენაერმა და თქვენზე უფრო ცოტათი უფროსმა ახალგაზრდებმა გაუშვეს სახლში. არაფერი არ იცვლებოდა, იყო ერთი და იგივე მოჯადოებული წრე. უკვე იყო გაჩეული განცდა ქვეყანაში ისეთი, რომ არაფერი არ ეშველება არც კორუფციას, არც ჩამორჩენილობას, არც უშუქობას, არც უგზობას და იყო სრული კატასტროფა. და უნდა ვთქვა, რომ ჩემ ცხოვრებისთვის, მომავლისთვის, ფიქრისთვისაც და რეალობისთვისაც ეს მოვლენა იყო ალბათ მათ ყველაზე დიდი მოვლენა, ყველაზე დიდი პოლიტიკური მოვლენა. მე არ ვიყავი მაშინ სტუდენტი, მე და ბევრი ჩემი მეგობარი, ვინც აქ არის შედარებით უფროსი თაობა, ჩვენ ვიყავით უკვე შემდგარი პოლიტიკოსები და თქვენ არც ის გახსოვთ ალბათ, რომ ვარდების რევოლუცია არ დაწყებულა ნოემბერში. ვარდების რევოლუცია და ფიქრი იმაზე, რომ რაღაც შესაძლებელი იყო, დაიწყო გაცილებით ადრე, როცა ჩვენ ჯერ კიდევ 2001 წელს ჩვენ მეგობრებთან ერთად, ზურაბ ჟვანიასთან ერთად, მიშა სააკაშვილთან ერთად, გია ბარამიძესთან, მიშა მაჭარბლის, ვინც იყო მაშინ ეს გუნდი რეფორმატორებს, ვისაც უძახდეს საზოგადოება, ვისაც უძახდა გადავწყვიტეთ, რომ აღარ შეიძლებოდა ასე ცხოვრება. იყო ჩვენთვის სიმბოლური იყო, რომ ჩვენი რასაც ჩვენ დღეს ვარდების რევოლუციას ეძახით, დასრულდა სწორედ გიორგის დღეს და ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლიზმია ეს ჩვენთვის და გილოცავთ ორივე ამ დღეს. მე არ მინდა დიდხანს ესე იდგეთ, მინდა რომ თითოეულმა თქვენთაგანმა შეძლოთ ერთმანეთთან ურთიერთობა და ჩვენი სურვილია რომ უფრო ახლოს გაგიცნოთ, არამედ მოვიდნენ იმისთვის რომ იამაყონ თავისი თავით და იმ ქვეყნით სადაც ისინი ცხოვრობენ, შექმნან ისეთი ქვეყანა სადაც შეიძლება შენი თავით და იმ ქვეყნით იამაყო. ეს ძალიან დიდი მისია, ძალიან დიდი ამბიცია. იმიტომ რომ ძალიან სიმბოლურია რომ თქვენთან ერთად დღეს აღნიშნავთ მე-12 წლის თავს, იმიტომ რომ სწორედ თქვენ ბრძანდებით ჩემი აზრით ის ადამიანები, ვინც უნდა გააგრძელოს ქართული სახელმწიფოს აშენება. თქვენ ხართ ის თაობა ალბათ რომლებიც რამდენიმე წელიწადში დაიკავებთ ჩვენს ადგილს პარლამენტში, აღმასრულებელ ხელისუფლებაში, არ ვიცი მეცნიერებაში, ნებისმიერ დარგში. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობას გიხდით, რომ დღეს აქ ხართ ჩვენთან ერთად.